მოგესალმებით, ჩვენ მეგობრებო, მე ხარ ფხატია TV-ზე, დღეს ჩვენ თამაშობთ Minecraft Valor Hypixel-ის ოფიციალურ სერვერზე და ესე ჩემს სკინს პორტღება არ მიაქცია, თუ შეიძლება. უბრალოდ არ დაყენდა როგორც ჩანს, ვერ ვცვლის სკინს, მაგრამ ამის ძალიან დიდი მინდა მოგიხადოთ. ასე რომ მოდი დავიწყოთ ჩვენი Valor-ი და შეგხვდებით ძალიან მალე. ამდენი ხნის შემდეგ როგორც იქნა დაიწყება ხო? მე ცოტაც დარჩა 10 წამი. და ჩვენი ბიზნესი დაიწყება, როგორც ხედავთ, air show ქვია მას. ისინი ძალიან ჩემი აზრით ახლა არ ამგონი კარგი მოპირო იყოს, არასოდეს არ მითამაშია და მოდი ახლა ნახოთ რა გამოდება. პირველად პატარა სტრატეგია მაქვს. თუ გინდათ მოდიოთ მეგოთ. რაუნდა გაკეთეთ, იცი? ნებისმიერად როგორც გინდათ დაიცავით ეს თქვენი ლოგინი შეძამატყლედაც. შეგვიძლია შეგიძლიათ გადაფაროთ თქვენი თავი, უკუგდების ჯოხი აიღოთ, როდესაც გასატეხავთ, მაგრამ შეგიძლიათ გადააგდოთ. ასევე რომ გიტეხავთ, მაგრამ თუ წასვლა დაგჭირდებათ, მაშინ გადახელი იქნება დაწნული, მაგრამ თუ თიმში ხართ ვინმესთან ერთად, შეგიძლიათ ეგრე გააკეთოთ, აი აქ დაიმალებით და ჩვეულებრივად მოკლედ ყველას. მოდი ახლა კიდე პირ დავიცავ ლოგინს, სოლოში ვარ, ასე რომ არ შემიძლება. ჯერჯერობით ძალიან სულურად ვიცავ მართალია, მაგრამ აი ასე ვიცავ. უფრო უკეთესად მინდა დავიცვა და გავაკეთებ ამას კიდეც. ძალიან ის კარგი. მოდი დავიცვა ჩვენი ლოგინი, როგორც შეგვიძლია. არ დავზოროთ არაფერი. კარგი. მოგროთ. ამით ვიყიდი რკინის ხმალს. პეპეში კარგი არა ვარ, მაგრამ ყველა რა თვესტები. მოვიდა. იდეა მაქვს. მო, დავდგავ ბლოკს. თქონია რომ მისი განადგურება შემეძლება. LOL. ესა პირველად გავაკეთე. მაგარი იყო. ახლა უცებ დააპირებს მოსვლას, ასე რომ მოდი ისე ქანთა პირდა პირ წავიდეთ მისკენ. წავით. ყველად მოიხარ ჩემ მეგობარო, ძალიან ყველად. შეთან არ გამოგივა. კარგი, უნდა მოკლა ლოგინი, ხო გავანადგურე. ეგრე. I did it. შეგვიძლია მის რესურსებით წავიღოთ. ყველაფერი ძალიან კარგი გამოვიდა, მოდი კინის ხვალი. თავიდანვე გავანადგურეთ ერთი ბლოკი. კარგი, მოდი ავიღოთ ბლოკები. გადავეთი უკვე უნდა. და შევეცადოთ, რომ ლოგინი უკეთესად დავიცვათ ახლა.
ჯანდაბა გავიჭედე. Сами да учить. Игивия. Рацхали. Как я раушал, суцеп к нас вообще, сэновину ровида. Ура, как я. Фиг там сейчас в локе делал скинни, сейчас слово. Это себе рушит, что он скинни, да и так, а не с чем и рацарис. Кара. Ага, это торме тихо, это Лена Цуди. А мы делали от машины блок Эби. Да, а где ты еще ноги кундисаки? Ну, опа. Моди уцеп да откат из блоки. О, но... Чем давно?